ნამასტე, მოგესალმებით. მე გახლავართ თამუნალომიძე, იოგის ინსტრუქტორი. ეს კი ნინია. ნამასტე, გამარჯობა. მე ვარ ნინი პატატონაშვილი, თანმოვარჩიშე. ჩემო პატარებო, ისე ძალიან გვიხარია თქვენთან შეხვედრა. ტრადიციულად დღესაც ვაგრძელებთ აკრო იოგის სამარჩიშვების შესრულებას. აუცილებლად დავიწყებ ცხეულის გახურებით, შემდეგ გადავალ წინა გაკვეთილზე შესრულებული აკრო იოგის სამარჩიშვების გამეორებაზე და მერე უკვე გადავალ ახალი სამარჩიშვების გაკეთებაზე. მაშას თუ უკვე მზადხართ, თუ პარალონები გაშლილია, თუ კომფორტულად გაცვიათ, შემიძლია დავიწყოთ. და აქვე ძალიან დიდი მადლობა გვინდა ვუთხრათ ჩვენს ამ არაჩვეულებრივი სივრცის დათმობისთვის სავარჯიშო დარბაზ World Class Georgia-ს. ნინი მზადხარ? დიახ. მაშინ შევუდგეთ სხეულის გახურებას. დავიწყოთ მაჯებით. კარგად გადაწიეთ ბავშვებო. ჯერ ერთ მხარეს, მერე მეორე მხარეს თან ისუნთქეთ. ხა გვერდებზე ნი. შვენიერი. ეხლა ჩავჭიდოთ ასეთი თითები, კარგად ხელები გავშალოთ და წავიდეთ რაც შეიძლება ახლოს ერთმანეთთან მხრისკენ. და მისუნთქოთ. ბავშვებო. შვენიერი. მოდი ახლა გავაკეთოთ საპირისპირო ხელით ჩავეჭიდოთ მუხლებს, გადავიტანოთ მეორე ხელი უკან, შევაბრუნოთ ხერხემალი ბარე. ვსუნთქავთ. ახლა მეორე მხარეს. სუნთქავს ვაგრძელებთ. შვენიერი. ახლა შეგვიძლია უკვე გადავიდეთ ინდაყვებზე. დაიხრდებით, იდაყვებს და გავაკეთოთ ველოსიპედი. ტერფები მივაბჯინოთ კარგად ერთმანეთს და წავედით. კარგად დაატრიალეთ ფეხები, თან ისუნთქეთ. ალბათ ძალიან ხალისობთ, ხო? შვენიერი. წამომდექიცნი, გავშალოთ ფეხები. ერთმანეთს ესე ტერფები. საპირისპირო ხელით ჩაეჭიდეთ, ჩამომიდეთ მეცზე და მეორე ხელი უკვე მიუწვდეთ ფეხებს. აი აქ ზემოთ აიხედეთ, გვერდიდან კარგად გადაიწელეთ. და ეხლა მეორე მხარეს. ჩავეჭიდეთ ხელებს, დავდეთ. ვსუნთქავთ. და რამდენიმე წამი ვყონდებით ამ პოზიციაში. დავჭდეთ ზურგით. დაჭიქით კომფორტულად. აი ესე. ხელები გავშალოთ ნი. ჯერ ერთ მხარეს ჩავიდეთ, მეორე ხელი გავწიოთ ხელები. ზედა ხელებისკენ. ახლა მეორე მხარეს. თან მისუნთქოთ. და ერთიც. და ერთი. ახლა ჩავეჭიდოთ, გავახუროთ ცოტა ხერხემალით. გავახუროთ დამადრულად დავასვენოთ. გავწევოთ. მოდი ახლა მე წამოვალ შენსკენ. ახლა კიდევ ერთხელ შე. და ერთიც. შვენიერი. ახლა გავშალეთ ფეხები. მეორე ფეხი შემოკეცეთ ესე და გადავედით და ჩავეჭიდოთ ფეხს. ხელით დაადეთ და აქ დაყოვნით რამდენიმე წამი. იგივეს ვაკეთებთ მეორე მხარეს. წამოდექით. გავშალოთ. დით. მ
გვისუნთქეთ ბავშვებო. შენი. ამოდეკით. შემოტრიალდეთ ნი. დაუჩეკით ისე. ხელებზე ჩავეჭიდეთ, ცოტა მახლა, ცოტა შორს წადი, ოდნავ ჩაიწიე. მოდი ჩემსკენ. ესე ხა მე მოვალ შენსკენ. კიდევ ერთხელ. ერთიც. და კიდევ ერთხელ. შვენიერი, სხეული გავახურეთ, შეგვიძლია უკვე გადავიდეთ წინა გაკვეთილზე შესრულებული აკროსავაჭიშვების გამეორებაზე და გახლავთ ალბათ ეს იყო ძაღლი თავით ქვემოთ და ნინიც გააკეთებს იგივეს უკვე ჩემთან ერთად. წელზე დაალაგებს ფეხებს, დამეყრდნობა ფეხებით და მერე კარგად ჩაიწელება. დაყონდით აქ რამდენიმე წამი, ისუნთქეთ. შეიგრძენით პოზიცია. მერე ფრთხილად ჩამოდით. გაჩახდა მეორე. დავჩექით სწორად. ნინი ეხა ჩაეჭიდება ჩემს კოჭებს. კარგად ჩაეჭიდე, მე შევეცდები, რომ ფეხები დამიყვანო ზემოთ. ჩახე ხაი ესე. გასწორე ტანი, სუნთქე რამდენიმე წამი დააყონდი. კარგია. ფრთხილად ჩამოდი. ხარჩახე. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ახალი სავარჯიშოების შესრულებაზე და ამისთვის რას ვაკეთებთ გებით? აი ესე. ნინი უნდა წამოვიყვანოთ ჩემსკენ. ფრთხილად გადაიწვინეთ ზურგზე, მერე ხელები გაშალეთ, ნინი გაშალეთ ჩემ ხელებზე შენი ხელები და ფეხები ზემოთ გაშალე, ნინი ხელები მე მომეცი. ჩემთან აი ეგრე, აი ეგრე. აი ეს რამდენიმე წამი აქ დაყონდით ისუნთქეთ. შვენიერი. ფრთხილად ჩამოდი და ეხლა ვაკეთებთ მეორესაც. ესეც ძალიან სასარგებლო და ძალიან ლამაზია ვიზუალურად, მაგრამ აუცილებლად დაიხმარეთ ამის შესრულების დროსაც უფროსები. წავედით. ერთი ფეხი ყელზე შემოდო. მერე ხელი გავუშვით და რამდენიმე წამი დავყუნდეთ აქ. ვისუნთქოთ. კოჩახნი. ჩამოდი. ესეც ასე. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ, იმედია იხალისეთ, ისიამოვნეთ. შეხვდებით შემდეგ გაკვეთილზე. სულ მოუტყუოთ ველოდებით თქვენთან შეხვედრას. გამოგეგზავნით ვიდეოები, ფოტოები და ერთად ვიხალისოთ და ვივარჯიშოთ უკვე შემდეგ გაკვეთილზე. ბედნიერად. ნახვამდის.